კოლხური ბზა კვლავ გადაშენების საფრთხის წინაშე დგას. Უფრო მეტიც დაავადებული მცენარეების რაოდენობა იზრდება. განკურნების მექანიზმები კი ამ დრომდე შემუშავებული არ არის. დღეს გარემოს დაცვითი ორგანიზაცია სენის ორგანიზებით აჭარაში დასაქმებული ჟურნალისტებისთვის ტირალას პარკში მედია ტური მოეწყო. მათ ტურის მონაწილეებს კოლხური ბზის გადარჩენის საკუთარი ხედვაც გააცნეს. სპეციალისტების განმარტებით საქართველოში კოლხურ ბზაზე სოკოვანი დაავადებების მატების ტენდენცია შეიმჩნევა. სტატისტიკური მონაცემებით დღეისათვის აჭარაში ბზის სიდამწვრით 70%-მდე ხეა დაავადებული. დაავადების გავრცელება 2010 წლიდან დაიწყო და მასთან ბრძოლის არანაირი ღონისძიება ამ დრომდე არ გატარებულა. ეს დაავადება მისი არეალი უფრო ფართოვდება და ეს ბზები უფრო ცუდ მდგომარეობაში, ცუდ მდგომარეობისაკენ მიდის ერთ სიტყვით. შეუქცევადი ხასიათი მიიღო ამ დაავადებამ. ჯერჯერობით ისეთი ეფექტური ბრძოლის ღონისძიებები არ არის შესწავლილი, რითაც რომლითაც შეიძლება ამ დაავადების წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიების გატარება. მავნებელ დაავადებებთან ბრძოლის საწინააღმდეგო სამსახურის უფროსი ამბობს, რომ თუ უახლოეს პერიოდში პრევენციული ღონისძიებები არ გატარდება, შესაძლოა კოლხური ბზა გადაშენდეს. რეზო ვასაძის შეფასებით ეფექტური ღონისძიებების გატარებამდე სახელმწიფომ დაავადების კერების შესამცირებლად ქიმიური საშუალებები უნდა გამოიყენოს. მოსალოდნელია, თუ რაიმე პრევენციული ღონისძიებები არ გატარდა, ვთქვათ, ამ დაავადებისა და ამ მავნებლის წინააღმდეგ, შესაძლებელია, რომ ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდეს ეს ბზები. მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ჯერჯერობით, ვიდრე ვთქვათ ევროპის ან აზიის ქვეყნები ან ისევ ჩვენი ქვეყანა რაიმე ბრძოლის სხვა მეცნიერულ სხვა ღონისძიებებს გამონახავდეს, ჯერჯერობით მე მგონი ბრძოლის ქიმიური ღონისძიებება უფრო ხელსაყრელია. უახლოეს პერიოდში სენის ინიციატივით მტირალას ეროვნულ პარკში არსებული მზის ნერგებიდან კალმებს აიღებენ და მცენარის გამრავლება სასათბურე პირობებში მოხდება. ორგანიზაციის კოორდინატორი ირაკლი მიქალაძე ფიქრობს, რომ მსგავსი ტიპის ღონისძიების გატარებით ბზის ენდემური ჯიშის შენარჩუნება მოხერხდება. პრევენციის მიზნით ჩვენმა ორგანიზაციამ გადაწყვიტა, რომ ასე იგი ავიღოთ კალმები ჯანსაღი მცენარეებიდან, წავიღოთ აჭარის სატყეო სააგენტოს სანერგეს ტერიტორიაზე, სადაც მოხდება მათი გამრავლება იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ მცენარეები. სოკოვანი დაავადება კოლხურ ბზაზე, როგორც სპეციალისტები ამბობენ, გარემოს კლიმატურ ცვლილებას უკავშირდება. დაავადება აზიის ქვეყნებშიც არის გავრცელებული, მასთან ბრძოლის ღონისძიებები არც ამ უკანასკნელ შემთხვევებშია შესაძლებელი.